გიო, ამ ცხრა იუთუბერი და ტიკტოკერიდან ავირჩიე ერთ-ერთს, შენ უნდა გამოიცნო ოთხ კითხვაში. მიდი. ძალიან მარტივია, ქრისტინე, ძალიან. პირველი კითხვა, ჩვენ ვართ? არა. არა, კაი, ერთი გამოირიცხა. ჩვენ გამოვირიცხეთ, ქრისტინე, დაგვრჩა რვა. კაი, ყველაზე მარტივი კითხვა, რაც შეიძლება დასვა. შენი არჩეული ადამიანი, ასე ვთქვათ, ტიკტოკერია? არ არის ტიკტოკერი. ესე იგი იუთუბერია. შენი არჩეული იუთუბერი სასმელზე იღებს ვიდეოებს? არა, არ იღებს. არა, ესე იგი რატეს ბარიც გამოირიცხა. ორი კითხვა დაგვრჩა, რა ვიცი. კარგი, შენი არჩეული იუთუბერი მოგზაურობაზე იღებს? არა. აჰა, კარგი, კაკოც გამოირიცხა. ვიცოდი რომ მაგას მკითხავდი. რა თქმა უნდა რომ გკითხავდი ქრისტინე. ერთი კითხვა დაგვრჩა. ერთი კითხვა დამრჩა? ანუ რეალურად გამოვიცნო. ჩვენი თავი იუთუბერებში იმიტომ არ ავირჩიე, რომ ძალიან მარტივად მიხვდებოდი. რა თქმა უნდა, მე ავირჩევდი ჩვენ თავს. და საბოლოო კითხვა. შენი არჩეული ადამიანი YouTube-ში თამაშებზე იღებს კონტენტს? აუ კი, კარგი გიორგი, ეს ჩეთერობაა. აი ქრისტინე, რა არაც რო გეთქვა ქრისტინე, ესე იგი ზუსტად არჩევოდათ, ანუ ყველა ვარიანტში გამოვიცანი, ანუ აზრზე არა ხარ ქრისტი, აზრზე არა ხარ ძალიან მარტივია გამოცნობა. კომენტარებში დაწერეთ, რომ ქრისტი გარტყმაში არ არის, საერთოდ რომ აზრზე არ არის. სხვათა შორის მე ძალიან მარტივად ვიგებ. ნახვამდის რა, გამოიწერეთ შაპიტოს არხი და დამალაიქეთ მე.